მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტრადიციულად ხვდებით ტაროს არხზე. აი ამ წრიული ტაროთი. Და ჩვენ გვეცოდინება ახლა დღევანდელი დღის პროგნოზი, თუ რა გელოდებათ, რა მიდის წარსულში, რა მოდის მომავლიდან, რა უნდა გაითვალისწინოთ და აგრეთვე ტაროს რა რჩევები აქვს, უფრო სწორად სამყაროს რა რჩევები აქვს თქვენთვის. ტაროს საშუალებით რას გეუბნებათ, რისი თქმა სურსაბა ნახოთ ერთი. Darchit videos bolomde, momqevit. Miqurat misminet. Sheliba tkenze rezonirdes es informatsia. Tkventvis iqos es informatsia. Tkven am informatsit iknebit gaptkhilebuli, sheiaragebuli, agretve gatsonastsorebuli, damshvidebuli da gaghimebuli. Nakhot, rogor khedavs dgevandel dges. Ai es tsriuli taro, nakhot. Ai esets unda avorio, imitoro ak titeuli. Poziția, იძლევა სხვადასხვა ინფორმაციას, სხვადასხვა პროგნოზებს. დავიწყოთ, დღევანდელ დღეს როგორ ხედავს? წრიული ტარო, ლოს კარაბეოს გამოშვება, ტარო რაიდერ ვეიტი. დავიწყოთ. დღევანდელი დღის ინფორმაცია, ჩანს ასე. Ჩანს თქვენი მდგომარეობა, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. Თითქოს ჩაკეტილობა. ჩაკეტილობა, არც ღვთისმადლი მოდის, არც დახმარება. Რაშია საქმე? Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი. Რაშია საქმე? Გაჩნდა კითხვა. Რაშია საქმე? Რაშია საქმე? Აბა ვნახოთ. Სამყარო ითხოვს თქვენგან აი ასეთ მოქმედებას, რომ გაძლიერდეთ, საკუთარი თავი იპოვნოთ. Საკუთარი პოზიციები გაიმაგროთ, იმიტომ რომ თქვენში აი ეს რაღაცა პოტენციალი, რომელიც არის უბრალოდ რა არის, იცით, საკუთარ თავზე არ გაქვთ რაღაც იმედი და ასე შემდეგ და ფიქრობთ რომ არაფერი არ ეშველება ამ ამბავს და ხელი გაქვთ ჩაქნეული. Ამ დროს თქვენში ეს პოტენციალი და ყველაფერი, თქვენ შეგიძლიათ უკეთესი ცხოვრება, ასე ვთქვათ, დადგათ, თქვენ ხომ სცენარისტი ხართ თქვენი ცხოვრების და გავიწყდათ? Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, სცენარისტი, ოპერატორი და ასე შემდეგ. Მოკლედ, თქვენს ხელშია თქვენი ხვალინდელი დღე. შემოკარგებოთ, თქვენ აქ ჩანხართ როგორც მაგი, ჯადოქარი. Ნახეთ, რამდენ ბერკეტებს ფლობთ: ფინანსები, ჭკუა, გონება, პოტენციალი, რაღაცის ნიჭი. მიდგომას აკითხებთ ამ ძალიან ისეთი კარგი. Აი ესე. Ესე იგი, სამყარო თქვენგან ითხოვს აი ასეთ მოქცევას. Da, აი ეს კი რა შეეხება ამას, რომ ხელი გაქვთ ჩაქნეული და უკვე გზებსაც აღარ ეძებთ, თუ როგორ იყოთ მომავალში, ეს უკვე ძალიან ცუდია და რა თქმა უნდა ეს არის თქვენი ემოციური მდგომარეობის გამოძახილი, აი ეს არკანი, რომელიც გაივლის, ეს დღეებიც გაივლის შემოკარგებო და საკუთარ თავს უთხარით. Როცა რაღაც იმედის გაცრუება გაქვთ რაღაც საკითხთან დაკავშირებით. Ცუდია რომ არ მოხდა ეს ამბავი, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. Ხომ გესმით? Აუცილებლად რაღაცისთვის არის კარგი. თქვენთვის არის პირველ რიგში კარგი, იმიტომ რომ სამყაროს ჩვენ ვუყვარვართ. თქვენ, მე და ყველა დანარჩენი. ვნახოთ ახლა დღევანდელ დღეს, როგორ ხედავს და დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენს მომავალს როგორ ხედავს? Როგორ ხედავთ თქვენს მომავალს და დღევანდელ დღეს? Წარსულში გადადის ძალიან კარგია, წარსულში გადადის ცოტა ისეთი დაძაბული, ძალიან დათრგუნულობა, ფიქრები, ნერვიულობა, ეს ყველაფერი წარსულში გადადის. Ნახეთ, აი აქ ამოვიდა ესეთი არგანი, ზუსტად ისევე გაჩვენებთ როგორ პოზიციაშიც ამოვიდა. Აი ესე. Წარსულში გადადის დაძაბულობა, აგრესია, ბოღმა, თუ ვინმეზე ჰქონდათ ბოღმა. Ანუ ჩაანაცვლეთ თქვენი ბოღმა მოთმინებით, მიტევებით, დათმენით, სიყვარულით, პოზიტივით. მიუტევეთ, შეიყვარეთ თქვენი მტერიც კი, ვინაიდან სიყვარული გადაგვარჩენს ადამიანებს. სიყვარული არის გადამდები. დიახ, გადამდებია, როგორც ვირუსი ისე. Თქვენ რომ გამოიჩენთ მიტევებას, მოთმინებას, სიყვარულს ადამიანის მიმართ, ის დაფიქრდება.
Mă tsudi gavugete am adamiaz, nahi imas ugor vuqarvar, nahi iman me mapatia, itqvis es adamiani. Da masats gauchndeba survili, rom tkvennaeri kargi igos. Es adamiani mere svas miutevebs, svas sheiqvarebs da ase. Virusivit gadaedeba katsobriubas a es siqvaruli. Rats gadagvarchens, zogadat sarto siqvaruli gadagvarchens. Modit vnakhot ekhlam. Zogadat dghe. Როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში? დღევანდელი დღე როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში? იცით რა არის? მინდა რომ ინფორმაცია გითხრათ დღევანდელ დღეზე, მაგრამ ამოდის ინფორმაცია მარტო დღევანდელ დღეზე კი არა. რაღაც ახლო მომავალზე, იცით? აი ძალიან ფართო სპექტრის ინფორმაცია მოდის. აი აქ ჩანს სამყარო რას ითხოვს თქვენგან? Samparo itkhovs tkvengan gatsonasorebulobas simshvites rom tkvens tavshi monakhot ai ragas iseti saqrdeni tsertili romelits gagazlierebt es shegizliat tkven chaixsenit im negativur fikrebs da qolapheri kargat ikneba qolapheri absoluturat nakhot ras mogitant tkven dghevandeli dghe და დღევანდელი დღის გადასახედიდან და საერთოდ დღევანდელ დღეს რა დაიწყება? ნახოთ. რა დაიწყება დღევანდელ დღეს? შევხედოთ. ეს რა? დღევანდელ დღეს დაიწყება გაცნობიერება, რომ ასი არ შეიძლება ცხოვრება. თითქოს თქვენს ენერგიას ეს ხომ გახსოვთ, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. Im situațias, im adamians kvebavt energiit. Es kho gakhsot es printsipi. Akats chans tkveni pikrebi saitats midis im situațias kvebavt. Ragatsa situația, vigats pirovneba. Aris rogots energovampiri tkventan mimartebashi. Iqo uprosorat da ekhla tandatanobit es qolaperis susteba. Tkven ukve tandatanobit miqvdebit rom unda sheqvitot aseti damokidebuleba. Adre sheliba gartobdat es. Magram ხლა ეს არის დასუსტებული. ამოყირავებულია საერთოდ, დასუსტებულია. ნახოთ აბა, თქვენი კმაყოფილება მომავლიდან დაიწყე დღევანდელ დღეზე საუბარი და იძულებული ხდები რომ მომავალზე გადავიდე, იმიტომ რომ თვითონ ინფორმაცია მიჩვენებს ესე. დღევანდელი დღის გადასახედიდან და ახლო მომავალი. ნახოთ. ნახეთ. Რა მოდის თქვენკენ, შეხედეთ ამას. აი ესეთ პოზიციაში იყო. ეს უნდა გადმოვიდეს, ასე, ასე, ასე უნდა გადმოვიდეს და გასწორდეს. Ანუ რას ნიშნავს ეს? მომავლიდან მოდის, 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 მოდის და აი ესეთ პოზიციაში დადგება. ეს არ განინიშნავს დიდი სიხარული, დიდი წარმატება და თქვენი სულიერი ზრდა. Სულიერი, მენტალური, რაღაც საკუთარ თავზე იმარჯვებთ, მე მგონი, იცით, საკუთარ თავზე. Ну, ეს ერთი მნიშვნელობა. მეორე, რაღაც წარმატებულ გზაზე ხართ შემდგარი. ესეც. მესამე, თქვენ ჩანხართ სამყაროს საყვარელი შვილი, რომელიც არის უბრალოდ სამყაროს ფარველობის ქვეშ, განსაკუთრებული ფარველობის ქვეშ. ეს ამბავი მოდის თქვენკენ, ძალიან სწრაფად, ძალიან მალე თქვენთან იქნება. Ნახოთ აბა ამ ფონზე, ამ წარმატების ფონზე როგორ ხედავთ თქვენ? თქვენთვის შეიძლება წრიული ტარო. შეიძლება დღესაც იყოს, შეიძლება ხვალ, უბრალოდ რაღაცა ჩქარობს, რაღაცა ამბავი. კარგი ამბავი. და თან ჩანხართ აი ესეთი მაგი, ეს ყარდა გავიწყდათ. ადამიანი რომელიც ფლობს რაღაც ბევრ ბერკეტებს, გასაღებებს, რომ თავისი ცხოვრება იყოს უფრო ბედნიერი. Da, upro, მისაღები თქვენთვის. Ნახოთ ეხლა როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ ბედნიერებაში. Ამოვიღოთ და ნახოთ აბა რა პოზიციაში დაждდება არკანი. Ამოვიღოთ. Ფორტუნა შემოვატრიალო. შემოვატრიალოთ, ესე იგი, აქ არის ესეთი სიტუაცია. კი ბატონო, მარჯვნიდან მოდის აი ეს არის ბედის ბორბალი. ჩემთან ჩანს, რომ მარჯვნიდან მოდის, უნდა წამოვიდეს, ამოდის ბედის ბორბალი, ეს არის გამართლება რაღაც სიტუაციაში.
Ծամովը դադգება ասե, մոդիս տքվենթան, հաղացատ գամարդլեպա, դիդիս սիխարուլի, փորդ ուննա, տքվեն ինտերեսեպիտ մոցրավովս, ամաս շեխետետ, ծարմատ է բարոմելից մոդիս տքվենք են, փորդ ուննա, բետիս բորբալի, այն, դա մագի, մագի տքվենից խորովիս ճադոքարի, Romelis plops, այս ադամիանի պլոպս, ոգոց գիտխարից խոտ ասխոս աշուալև էպս, կասախև էպս, ռոմսակութարից խորբած արմարդոս ուպրոչ բիանուրատ, ուպրո արգատ, ուպրո բետնի էրատ։ Ամիսույս խելս գիծ խոպտ հորտունա, Հոմ ուպրո կարգատ իմուշահոս տքենթան մի մարդ է բաշի։ Այս էտ ինպորմացիա իկո, մին դոդա մարդ ոտխեվան դել դղեզ է մեսահոբրա, մագրամ արգամովի դա, մի դորո մոմավալի ծամովի դա, մոմավիս ինպորմացի Սամոմավլո պրոգրամա, դա պրոգրամդիտ այի եսետնայրատ պոզիտի ուրատ, հրծմենիտ, սիկետիտ, գաղվիծետ տքենշի պոտենցիալի, ռոմելից արսեբովս տքենշի դա արմիսետ ուպլեբա, ռոմ դայիտրկունոս, դա ռոմ այսի միիծինոս տքեն իր Հոմսած կարգի առապերի արմովս, դա մերց ունետ կարգի առապերի արմովս, ամ պիքրեպս, ռոմ մեզ գանսակուտրեպիտ ծարսուլս է, ծարսուլիս հաղացը ուարգոպիտ մոմենտ էպսի է չացիկ լուլի, ի պիքրետ տքենսը լամազ մո� Դիդի մատլուբարով մի խուրետ, դիդի մատլուբարով միսմինետ, դկենիմ խոպեբոդիտ տարոս արղս է, գամոխատ է դկենի մատլիրբա վիդեոս կեմոտ, դա լայք է, դա ածկապետ, թիտոլ դկենի լայքի ունիշնելովանիսիա Արոս գաշլա մոգես ուրեպատ, շեգիցլետ դամիրեկո, դամի մեզիջոտ, դավտկատրոս սատի դա, դկեն դույս գավշալոտ, արո, դկեն սավ է շեգիտ խազ է, դկենի վե չարտուլովիտ, չեգախսենեպ, չեմ ստելեպոնիս նոմերս, խութի դամիրեք է դամի մեզիջետ, դա ուտկատրոս սատի դա տքենտվիս գավշալոտ տարոտ, տքենսավ է շեգիտխեպս է, տքենիվ է չարտուլովիտ, տքեն ամ ինպորմացի թիքնեպիտ գապտխիլ է բուլի, անու շեյարղ է բուլի, մինդագիս ուրոտ ճամ